მეცხრეხის მიერ გავრცელებულ კადრებს საზოგადოების მხრიდან მძაფრი რეაქცია მოყვა ყველაზე მეტად ამ კადრების შემდეგ. პატიმრების ოჯახის წევრები და ახლობლები არიან შეშინებული. დღეს დილიდან დლდანის ციხესთან უამრავი ადამიანი შეიკრიბა. ბუნებრივია მათ აინტერესებთ თავიანთი პატიმრების მდგომარეობა. დლდანის ციხესთან ახლა მალხაზ შკადუა იმყოფება. მას პირდაპირ ეთერში ვრთავთ. მალხაზ, მოგესალმებით. როგორია ბოლო ინფორმაცია, რას ამბობენ პატიმრების ახლობლები? საბოგდანის მერვე საზოგადოების დაწესებულებასთან სიტუაცია მას შემდეგ უკიდურესად დაიძაბა, რაც პატიმრების ოჯახის წევრობა და ახლობლებმა მოინდომეს ეზოს კარის შემტრევა და შეღწევა ასეთ ციხეში, რათა მათ თავად ნენახათ საკუთარი პატიმრები და დარწმუნებული იყვნენ, რომ მათი ჯანმრთელობის მდგომარეობა და სიცოცხლის საფრთხის ქვეშ არ იმყოფება. მათი შეჩერება პრინციპში სადეს იმ ადამიანებმა, რომლებიც უკვე მეორე დღე აქ შეკრებულები არიან და ისინი მოუწოდებენ, რომ სამართლებრივ ჩარჩოში მოაქციონ თავიანთი ქმედება, იმდენად რამდენადაც ამ შემთხვევაში გისოსების შემტევა და ციხის ტერიტორიაზე აღმოჩენა შესაძლოა. თავად საზოგადოების სამინისტროს აწყობდეს ერთ-ერთი მათგანი, ჩვენს გვერდით იმყოფება ლალი მოროშკინა, თუმცა ვიდრე ქალბატონ ლალი ჩვენ კითხვას დაუსვამდით, გთავაზობთ იმ კადრებს, რომელიც მეცხრე არქმას უ რამდენიმე წუთის წინ გადაიღო დანის საზოგადოების დაწესებულების მერვე ციხესთან. საბო, ასეთი სიტუაცია იყო გდანის ციხესთან დაახლოებით 9:30 საათის წინ. ახლა აქ მდგომარეობა გაცილებით მშვიდი, ადამიანები ელოდებიან გარკვეულ სიახლეებს. ჩვენი ინფორმაციით ციხეში უკვე შევიდა საქართველოს პრემიერ-მინისტრის ვანო მერაბიშვილის ადმინისტრაციის წარმომადგენელი შოთა ხიზანიშვილი, თუმცა ის კამერებს არ დაუფიქსირებიათ. ჩვენ ახლა საშუალება გვაქვს გავისაუბროთ შოთა კომიტეტის ხელმძღვანელს ლალი მოროშკინას, რომელიც გუშინა გვიან ღამიდან იმყოფება, მან ღამე გაათია და გარკვეულწილად შეიძლება ითქვას, რომ ერთ-ერთი ორგანიზატორი არის იმ აქციისა, რომელიც აქ იმართება. მაშინ მონაწილეობენ ძირითადად პატიმართა მშობლები. ქალბატონ ლალი, მოგესალმობით, თქვენ მესხე ხს პირდაპირ ეთერში ხართ. რა არის ძირითადი მოთხოვნები, რასაც აყენებს ახლა მშობელთა კომიტეტი და პატიმართა ახლობლები? მოგესალმებით, იწყება პროცესების რადიკალიზაცია და ეს შეიძლება მხოლოდ მთავრობას აწყობდეს დღეს, იმიტომ რომ ჩვენ კარგად გვესმის ნორმალურ ადამიანებს, რომ ჩვენ მშვიდობიანი გზით უნდა მივიდეთ არჩევნებამდე. მაგრამ იმის გამო, რომ არავინ არ გამოდის მშობლებთან სალაპარაკოთ, აბსოლუტურად სხვადასხვანაირი ინფორმაცია მოდის. მშობლებს გამოაქვთ გახეული შარლების სისხლიანი მაისურები. არის ინფორმაცია, რომ არა აქვთ ჩუქი და წყალი პატიმრებს. ერთადერთი რაც მოვითხოვეთ, ეს იყო ხუთკაციანი მონიტორინგის ჯგუფის შეშვება, რომ მშობლებს თავის თვალით ენახათ ცოცხალი შვილები, იმიტომ რომ როდესაც არავინ არ გამოდის კავშირზე მშობლებთან, ცხადია სხვადასხვა ფანტაზია ჩდება, შეიძლება აბსოლუტურად დაუსაბუთებელი, მაგრამ ჩვენ უნდა ვიცოდეთ ზუსტი ინფორმაცია. ამიტომ მოვითხოვთ, რაც შეიძლება მეტი ადვოკატი მოვიდეს, რომელსაც აქ პატიმრები ყავთ და შევიდნენ ყველა თავთავიანთ პატიმრებთან, აუცილებლად მოხდეს დაკავშირება მშობლებთან და
მშობლთა კომიტეტთან დალაპარაკება, იმიტომ რომ საღამოსკენ კიდევ ერთხელ მოხდება ესეთი ტალღის აგორება, რადგან ძალიან ბევრია აქ რადიკალურად განწყობილი ადამიანი, ბევრია პროვოკატორი, ჩვენ დილიშვით საძე ავიცილეთ ერთი ძალიან სერიოზული პროვოკაცია და არ ვიცით რა შეიძლება მოხდეს. მე კიდევ ერთხელ ვამბობ, აქ ვინცა ვარ და ვინც აღარ ვაზროვნებთ, კარგად ვაცნობიერებთ იმას, რომ მხოლოდ სამართლებრივ ჩარჩოში უნდა ჩავეტიოთ, რამენაირად არ მოხდეს ამ ჩარჩოდან გასვლა. თუმცა ძალიან ძნელი ხდება ადამიანების დაკავება, იმიტომ რომ ზოგიერთებს აღმოაჩნდათ ბავშვები მცირეწლოვანთან კოლონიაში და წარმოიდგინეთ მათი მდგომარეობა, როდესაც ეს კადრები ნანახიათ. თუ ეს არ განეიტრალდა, მხოლოდ ხატუნა კალმახელიძის გადაყენებით საქმე არ მოგვარდება. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, იმის გამო, რომ აბსოლუტურად დისკრედიტებულია სახალხო დამცველი. ჩვენ აქ გვგავართ უკვე, არ ვიცი, ერთი დღე და ღამე მთლიანა და დღესაც არ ვაპირებთ დაშლას და ადამიანი არც მოსულა, არ შესულა ციხეში. ის რომ მოსულიყო და უბრალოდ დაინტერესებულიყო ადამიანთა ბედით, შეიძლება სულ სხვა გვარად წარმართულიყო პროცესები. ჩვენ უნდობლობა გამოუცხადეთ მას და არც ერთ მშობელს მისი დანახვა აქ აღარ უნდა და ის აქ უბრალოდ ფეხს აღარ მოადგამს. ჩვენ გვაქვს ჩვენი კომიტეტი და ჩვენ ვითხოვთ ჩვენი შვილების ნახვას. სხვანაირად წავა რადიკალიზაციაც კიდევ ერთხელ ხას უსვამ, რომ დაანგრევს ყველაფერს, რაც აქამდე გაგვეკეთებია. ნამდვილად გავრცელდა ინფორმაცია, რომ წალი გადაუკეტეს პატიმრებს და ასევე ამოუქოლეს ფანჯრები. თქვენ რა ინფორმაციას ფლობთ? მე შევეცადე გავსაუბრებოდი იმ პირებს, რომლებმაც სავარაუდოდ ეს ინფორმაციას ფლობენ, თუმცა ისინი არც ადასტურებენ და არც უარყოფენ ამას. მეცაც გეტყვით, უარესი ინფორმაციები ვრცელდება, რომ პრაქტიკულად მასივრებში ყავთ გარდაცვლილი ადამიანები და ნელ-ნელა დაიწყებენ მიცვალებულების გამოჩენას და აი რომ უგულებელყოთ, ეს თუ ჭორია, იმიტომ რომ ასეთ რადიკალურ სიტუაციაში ჭორი და მართალი ერთმანეთში ირევა. აი ამისთვის ვითხოვთ დღეს ციხეებში შეცვლას დაუყოვნებლივ. სხვა შემთხვევაში ღამე რა მოხდება ჩვენ არავინ არ ვიცით და რა გასაკვირია იმ ფაქტების მერე, რაც ჩვენ ვიხილეთ და მე გაცილებით უფრო ადრე ვიცოდი ეს ყველაფერი და არაერთხელ მისაუბრე და წიგნიც მაქვს ამაზე დაწერილი, მაგრამ დღეს ყველამ თავის თვალით იხილა. ამიტომ მხოლოდ თქვა სასულიერო პირები ცდილობენ შესვლას, რამოდენიმე ადვოკატი, მაგრამ კიდევ ერთხელ ვამბობ, ციხეში არ არის ერთგვაროვანი ფენა, ხო? არიან პატიმრები, რომლებიც უფრო მორჩილები არიან და შეიძლება ზუსტად მათ მიმართ არაფერი არ ხორცილდება. აქ არის რამოდენიმე ქალბატონი, რომელმაც თქვა, რომ მათი შვილი უკვე მერამდენე დღე არ უკავშირდება და ვიცით, რომ კარცერში არიან. ამიტომ ინფორმაცია არის აბსოლუტურად ჭრელი, ვერავის ვერ ვენდობით საკუთარი თავის გარდა. ჩვენ ვქმნით ესე სამორიგეო სიები გვაქვს, სადაც ხუთ კაციანი სიებით ადამიანები შერჩეული დარჩებიან და ეს არის რა თქმა უნდა მშობლები. სხვა შემთხვევაში ჩვენ არ ვიცით, როგორ გადავდგოთ პირველი ნაბიჯი. ანუ დიალოგი თუ არ დაიწყო, რადიკალიზაცია დაიწყება და მე იმეც ვიტოვებ, რომ აქამდე არ მივალთ. დიდი მადლობა, ეს გახდათ ლალი მოროშკინა, მშობელთა კომიტეტის ხელმძღვანელი, რომელიც ხომ მეორე დღეა განისიხესთან იმყოფება. როგორც გითხარით, რამდენიმე წუთის წინ აქ მოვიდა პრემიერ-მინისტრის აპარატის წარმომადგენელი შოთა ხიზანიშვილი, ჩვენ შევეცდებით მას გამოსვლისას, რამდენიმე კითხვა დაუსვა და ექნება ოფიციალური კომენტარი მოვიპოვოთ. ასევე თქვენ ალბათ ჩემს უკან ხედავთ კადრში ქართული ოცნების აქტივისტებს, რომელიც რამდენიმე მანქანით მოვიდნენ ციხესთან და ისინი ამ ფორმით გამოხატავენ სოლიდარობას პატიმართა და მათი ოჯახის წევრების მიმართ. ასევე სულ რამდენიმე წუთის წინ რამდენიმე სასულიერო პირი მოვიდა ოფიციალური ცნობით, რაც პრინციპში საშუალო შეიძლება მოიხსენიოთ, მათ შესაძლოა მოახერხონ შესვლა დღეს ციხეში და იქ არსებული მდგომარეობა საკუთარ თვალით ნახოთ. ჩვენ ბუნებრივია, რა თქმა უნდა, მათ კომენტარსაც შემოგთავაზეთ იმ შემთხვევაში, თუ ეს ადამიანები ისურვებენ კამერის წინ საუბარს. რაც შეეხება ზოგადად სიტუაციას ციხესთან შედარებით, 7-ის მდგომარეობა განსხვავებით დაახლოებით 9:40-ის წინ, როცა მშობლები, პატიმრების ახლობლები შეეცადნენ შეეღწია ციხის ტერიტორიაზე, რასაც მოყვა მყისიერი რეაგირება ციხის დაცვის მხრიდან და იქ მობილიზებული იყვნენ ის სამხედრო მოსამსახურეები, რომლებიც მსახურობენ ბადრაგის სახით ამ ტერიტორიაზე. სოფო, დიდი მადლობა. ლანის ციხიდან მალხაშ რადვა საუბრობდა პირდაპირ ეთერში.